თუმრობისთვის თქვენ განცხადება იყო რომ არ მისცენ ხელისუფლებას საშუალებას რომ აი ამ სისტემით ესე ჩაატაროს ეს არჩევნები რა საპირებს ოპოზიცია და რამდენად ფიქრობთ რომ ხელისუფებას აქვს ის რესურსი რომ თავისი გაიტანოს ამ ყველაფერში ცით როგორი არის მე პირველ რიგში მე ფიქრობ რომ ხელისუფებას აქვს ძალიან კონკრეტული არჩევანი ან ის შეიძლება საერთაშორისო საზოგადოების, ქართული საზოგადოების, ოპოზიციური სპექტრის ყოლას მოთხოვნებს და ამას თავს გაуსწორებს ადეკვატური იქნება ან უბრალოდ ფაქტობრივად წინასწარ აღიარებს რომ არალეგიტიმური უსამართლო არჩევნებს ატარებს ქვეყანაში რა თუ უბრალოდ აპირებსო ჩაშალოს აღიარებს იმიტომ რომ ის ამბობს რომ ახალგაზრდაული სისტემით დაარდებოდა და არავის უთქვამს ის რომ არალეგიტიმურია ნუ ერთი ძალიან დიდი რამ შეიცვალა რომ საჯაროოდ გაცემული საქვეყნოთ ფსოფლიო მასშტაბით გაცემული გაეროს ტრიბუნიდან გაცემული დაპირებები რაც იყო ქართული ოცნების ფრიდან პროპორციულ საარჩევნო სისტემაზე გადასხოსთან დაკავშირებით ეს გაცემული შეთხويჭი არ იყოს დაპირება ეს იყო მარტივი ჩვენი დასავლური ნიორების ძალიან კაფიო გვზამнули რომ საქართველოს დემოკრატიის გამვითარება შეირდებოდა საარჩენო სისტემის ცვლილება. ამას ფაქტობრივად გადაგვაგდო ქართულ მოლჩნევან და ივანიშვილმა. მოგოტყუეს მათ. და აბსოლუტურად სხვა გარემოებაა დღეს რა. ეხლა როცა ამობენო აქამდე ბევრი რជាჭარებული, აქამდე არც ის არ ყოფილა რომ საჯარო თქმვა გაცემულიყო დაპირება და ეს პასუხისმგებლობა, როგორც რეფორმების ერთ-ერთი მთავარი შეიმადგენელი ნაწილი საქართველოს ხელისუფლების აიღო მათ შორის დასავლულ პარტნიორებთან მემერთეობაში. პირველად მოხდა ეს გასულს აფხულს და პირველად მოხდა სამცხეო-საქართველოს ისტორიაში, ისტორიაში ამხელა გადაგდება არა. ეხლა რაც შეიხებაა, რაც შეგეძიმაციას ეს რატო დააყენებს? იმიტომ, იმიტომ ა უკვე წინასწარ დიდი ტყუილით შეიძლება დაიწფებს თუ დაიწფებს არჩეულო კამპანიის საქართველოს ოცნება მაგრამ ამისაც არავის არ ეშინევა და ტყულა ნურავის ნუ ვაშინებს არა საქართველოს ოცნება მე პირდაპირ გეუბნებით რომ ჩვენ მაგათათი ახალი საქართველოს ვარ და ერთიანებული ოპოზიციის შეამდგენლობაში ხო რომ მომად საპრეზიდენტო არჩევნების პირველი ტური რომ ავიღოთ იგივე ხმები ავიღეთ მოუგეთ ჩვენ ფაქტობრივად სალომე ჟორაბიშვილს ხო მათი კანდიდატიაო სალომე ჟორაბიშვილი ჩვენი კანდიდატია გრიგოლ ვაშაძე ნო, კიდევ ერთხელ ვამბობ რომ თუ იგივე შედეგებით, რაც პირველ ტურში იყო, მხოლოდ დასრულდება და ეხლა კიდევ უარესი მდგომარეობაა საქართველოს ის ამას ეს ყოლა ხდება. დასრულდება ეს არჩევნებიც, ეს ნიშნავს, რომ ჩვენ ვიგებთ ამ არჩევნებს რა და არა ისი იმ რომელი სისტემით თუნდაც დევანდელი სისტემით. და გეტყვით რა თქო? რა თქო, იმიტომ ხელშულასი მედია გромаჟარტარო არჩევნებს პროცენტზე პროპორციული ნაწილი ერთი და იგივეა. რაც შეიძლება მაジョრიტარული ნაწილი, მაジョრიტარული ნაწილი შემთხვევაში 35%-ს არჩევნო ოქს 2018 წლის არჩევნებით იგებდა გაერთიანებული ოპოზიცია. პირველ ტურში დამაჯერებელი უპირატესობა. ეს პირატაშემბო საპრეზიდენტ არჩევნების შედეგებია. და ეცენტრალური საარჩევნო კომისიის ვებგვერდზე ვინც არ უნდა შეხვიდეთ, ოლქების მიხებს რომ გავიაროთ რა? ამ საპრეზიდენტო არჩევნების შედეგები რომ გადმოვიტანოთ საპარლამენტო თხლა. ეხა მომდი ისიც დავამატოთ რომ საპრეზიდენტო არჩევნებში შემდგომ ქართული ოცნების იმიჯი და სახე კიდევ უფრო გაუარესდა, იმიტომ რომ უპავლელი შეჭმარება იყო, სასაუბრული თემა იყო. სალომე ზურაბიშვილი არ მოწონდა უშუალოდ. არა, არა, პირიქით, უფრო ეს თემა იყო. ფაქტორი, რომელიც მუშაობდა ქართული ოცნების სასარგებლოდ, იყო ერთი ფაქტორი, რომ ეს არჩევნები არ წვლიდა ხელისუფლების სასარგებლოდ. გაგახსენებთ მათ კამპანიას, რომ საპრეზიდენტო არჩევნები არის უმნიშვნელო არჩევნები, პრეზიდენტი არის აბსოლუტურად ნომინალური ფიгура, აქედან გამომდინარე, მნიშვნელობა არ აქვს, რა იქნება, როგორ იქნება, ასე შემდეგ. მე მეუცებ როცა წაგების წინ შეაღმოჩნდა, მე აღმოჩნდა რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა საპრეზიდენტო არჩევნებს, მაგრამ თავი რამ ამომრჩევლის თვალში რა არის, ხელისუფლების წრლებების არჩევნები არისო საპრეზიდენტო არჩევნები. აი 2020 წლის არჩევნები არის ხელისუფლების წრლებების არჩევნები ბოლა კი გამართა. ხო და 2020 წლის არჩევნები ეს არის ხელისუფლების წრლებების არჩევნები და თვითონ ამომრჩეველმა იცის თუ ის ქართულოცნებას აძლევს ხმას, აძლევს ხმას იმ გაჭიროების და უბიდურების შენარჩუნებას, რაც ამ ქვეყანაში 8 წლის მანძილზე ტრიალებს უკვე რა. და აქედან გამომდინარე მე რომ აბსოლუტურად დარწმუნებული ვარო, ქართულოცნებას პირდაპირ თქვა ღიად, აგერ ყლევები თქვა, რეიტინგები თქვა ਉოს 25-30% ზე, 25% ზე მეტი საერთოდ შანსი არაა. კატეგორიულად ამ კლუბებში რასパスუხობს? კარგათი იცი ეს რამобеრო, 2012-ში ეგეთი დაბალი პროცენტი ქੁੰდა და მოვიგეთ. 2016-შიც დაბალი ქੁੰდა, მაგრამ სხვა შე, ანუ არის მერე იზრდება. არის ყო 2016-ში და ნუ ახლა თუ კლუბების ისტორიას ამოვიღეთ, ესე არის ყო. 2012 წლის NDIAR-ის კლუბები იყო, ბევრი სკანდალამდე გაკეთებული, რომელთაც ტურბულენცია საშინელი შეიტანა არჩვენებში და თავში ნუ მოიტყვებიენ და სირაკლემას პოზიციაში ნუ იქნებიან. რაც შეიძლება 2016 წლის არჩევნებში ის ამომდარო ქართული ოცნება 50% ზე მეტს ვერ აიღებსო და ვერც აიღო 50% ზე მეტი 48 აიღო. განსხვავება იყო, მაგრამ აი ეხლა ეს განსხვავება არი ფცირე. აი მე გეტყვით ახლა რომ მოძრაობას აქვს 14%, ჩემს ახალ საქართველოს ჩვენ პარტიას აქვს 4%. ჩვენ უკვე მარტო ეს ორი პარტია, რომლებიც ერთ კოალიციაში ვართ, გაერთიანებულ ოპოზიციაში. ბატონო, არა, 4% აქვს უკაცრავად, რა. და ყველაზე მეტიც დაგვოქ ჩვენ საქართველოს ახალ საქართველოს, რა. და აქედან გამომდინარე, კი, გადახედეთ კარგად და ძალიან კარგად შეამოწმეთ ეს ციფრები. და აქედან გამომდინარე, ფაქტობრივად ჩვენ ორი უკვე ამ ორ პარტიას რა აქვს უკვე იგივე ხარდაჭერა, რაც საქართველოს ნებას. ხო, აგერ შემიძლია ჩაგი ვსა გაჩვენოთ აა, ვსა ციფრები. ხო, კარტული ოცება თქვენ კარგად იცით, კი არა, აღმოჩნდა რომ არენდა. აი ბატონო, აი ნახეთ. კარტული ოცება. 4%-ი დააფიქსირეთ მანდ და ძაან უნდა არაცევთ ამა შეკურატებას, იმიტომ რომ ყველაზე მეტადს ორი მხსობდა და. ხო, აი ყველაზე მეტიც და? ახალ საქართველოს 4, კი ბატონო. კი ბატონო, 4%. ეს არის აირაის შედეგები. და ეს გირჩი არის 2%. გირჩი არის 2%, კი ბატონო. ამით რა მინდა ვთქვა მეუბრავთ რა? აი ზუსტად აი ამ ციფერებით ჩანს ის რომ ფაქტობრივად მარტო გაერჩიებულ ოპოზიციას საყიაღებულსა ქართულ ოცნებასთან აბარი საスタート რეიტინგი აქვს რა მე კიდევ უფრო დარწმუნებული ვარო ჩვენი კიდევ ვაპირებთ გაფართოებას ჩვენი გაერთიანების კოალიციის მეტი ხალხი შევა აი ამას რატო უკვე მე არა ამბობთ რომ იმიტომ რომ ჩვენ დიდ განსხვავებას ვაძლევთ არჩევნებს და ამ შედეგებს შორის ანუ ერთ 20%-ს უფრო მეტით ვიღებთ ვიდრე გაჩვენებთ ამ ეტაპზე საარჩევნო კამპანიის საスタート ეტაპზე სალომე ზურაბიშვილს ჰქონდა 25%, კრიგოლ ვაშაძეს ჰქონდა 16%, დავით ბაქრაძეს ჰქონდა 17%, 1% თუ გებდა დავით ბაქრაძეს როგორ დამთავრდა აქ? არის ვაშაძე მაკრიფა. აკრიფა კი? ბაქარძე ვერაყი. აო, ვერაყი. ხო და ვინ აკრიფავს ეგ არის. ხო და ვინ აკრიფავს და ვინც იცის აკრიფო ის აკრიფავს. ჩვენ აუკრიფეთ ერთხელ და ვიცით როგორაუკრიფოთ. მაგრამ მე ხა ამას რატო ყვები, იცი მე რა? მე ამიტომ ყვები რომ ღემოდელი საერთchonო სისტემა როგორია, იცით? არის შანსი რომ ჩვენ მოვიდეთ აბსოლუტური უმრავლესობით. მიხდი? ხო მაშინ ქართულოსება გეტყვით რომ راس გეჭყუბებით მაშინ. გეტყვით راس გეჭყუბებით სისტემაში ძიებ. გამოდით საერთchon როგორც საქართველოსში გაზრდილ ადამიანი, შემი წარმშობულს მოყარულ ადამიანი. შეგნებული მაქვს ამ განებაში, რომ შემდგომი მთავრობა საქართველოს შიგნით იყოს კოალიციური. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ თუ ჩვენ გვინდა, რომ ქვეყანა ოდნერად და სტაბილურად გამვითარდეს, ხო, ეს თან წარმოგიდგენთ. ჩვენ ნებისმიერთან, ვინც არის ოპოზიციაში დღეს, каждая прорусული პარტიებიდან ჩვენ ნებისმიერთან შეიძლება ჩამოვაყალიბებ კოალიციას რა თქმა უნდა იქნება ეს лейბორიストული პარტია არ უცე ხა მატრაპოზიცია ექნება იქნება ეს თქვა ლელო თუ შევა პარლამენტში იქნება ეს გირჩი თუ შევა იქნება ეს ევროპული საჩვენ ყველასთან დღეს ერთ მაგითაც ხა მსხედვართ უკაცრავად და ძალიან სიამონები და ფიზაულაა რა უკაცრავად ჩვენ ევროპული საჩვენი არ არის ხა ამ უკაცრავად лейბორიストული პარტია აღხსენე მაგალითად არ არის ყოფილი ნაციონალური მოძრაობა ჩვენ ნაცმოძრავობაზე გაწლები დიდი ისტორია აქვს лейბორიストულ პარტიას. სხვა პარტიები, რა ვიცი, რესპუბლიკელები მაგალითად ძალიან ძლავრი ის არის თავისუფალ დემოკრატები ა დავითაია რა ვიცი ყოველ სხვა ადამიანები ამათ ნუ მიუყვენებთ ესეთ იმას რა მაგრამ თავი რა არის იცით რომ ჩვენ ყველასთან შეგვიცხა საუბარი გაერთიანებული ოპოზიცია ერთად გამოდიხართ საბოლოო ჯამში არჩევნებში ერთ ერთად ვაპირებთ იმ გაერთიანებული ოპოზიცია როგორც მინიმუმ რაც იყო ის აპირებს ისევ ერთად მაგრამ ფიქრობთ კიდე უფრო გაფართოვებას რა რაც მე შესაძლებობას მოქცევს მაგრამ უფრო მეტი ხან აღმოჩნდა რომ არა გაქვთ გადალახვა ეს პრობლემა ბარიერის და კი, მე ხო იმის, ჩვენ ხო სკამებისთვის არ ვიბრძვით, მერე. მე ხე იმისთვის კი არ ვიბრძვე, ხარო პარლამენტში მე და 3-5 კაცი თუ 6 კაცი შევალთ რა. მართლა არაა ეს, თორე დავთახვდებოდი 150-ზე, ჩვენი 4% ბაზისური გადააუნაწილებელი რომ მოვაკლება, ეგეც დათვლილი გვაქვს დაახლოებით 7-8%-ზე ადის ჩვენი რეიტინგი, ყოველ შემთხვევაში საスタートო, ხო? ანუ ჯერ კამპანია ხო არ დაგვიჭი ხა, ახალი სახელმწიფო, მოდით ესე ვთქვა, ხო? ახალი სახელმწიფო როგორც პარტიის ბრენდინგი ჩვენ არ გაგვიკეთებია ზოგადად საზოგადოებაში, ხო, აქტიურად. შეშარ ის იმ რამდენიმე ადამიანის რეიტინგის ჯამური შემადგენლესაც ჩვენ სტრატეგია აღმეშენებლით ვაკეთებთ პოზიტიური განრიგით ვაკეთებთ ასე შემო მაგრამ chemი მიზანი ეს არის chemი მიზანი არის ფართო მასშტაბიანი გაერთიანების ჩამოყალიბება რომ ის პასუხისგებლობას აიღებს ხელს საქართველოს მართვაზე. მე რა მინდა ქვეყანა ფეხს არ უნდა დადგეს, თორე ხა ჭირსაც საუგია საპარლამენტოს კამერაში მაინტერესებს. ხა პარლამენტში ჩეულებრივ ანრი ოხანაშვილის გვერდზე ხა ვიჯდე პარლამენტში ღმერთო ღმერთმა დამიფარა რომ მე 2016 წელს პარლამენტში არ შევიდე, თორე გადავირეოდი ხა ისეთი პარლამენტის წევრები არიან, ამათა ამათა ერთად ჯდომას ჯუბია, რა ვიცი მე რა რაც გინდა ის ის გააკეთო. ხო ნერვები აਗੇშლება. ხა უკაცრავად რა, მაგრამ ოროსანთან ერთად რო ზიხარ ხო, მე ნერვები გეშლება. რა ადამიანზე ვღარითმენ რა ამდენ უწოდინრობას და ამდენ უსაქმურობას და ამდენ კორუმპირებულობას რასაც ვხედავთ ხო ამ ადამიანებში. 아무তো მე კიდე ერთხოვთ რა ჩვენ რატო გვინდა საარჩენო სისტემის ცნება ეს კითხვაა კითხვა ხო თუ ამ სისტემით ისიგერ რატო იქოთ რა იმიტომერაბი იმიტომერაბ პრომ მე გააზრებული მაქვს გამოასવાનો რომ პარტო კოალიცია უნდა არსებობდეს 2020 წლის არჩევნების შემდეგ. რომ არ მוחდეს ის რომ ვიღაცამ უფრო მეტად ჩაიგდოს ხელისუფლების ბახელში, ვიღაცამ უფრო ნაკლებად. იყოს კოალიცია და კოალიციური მართლობა რას ნიშნავს, იცით? დემოკრატიის ახალ ეტაპს ნიშნავს საქართველოს. ეს ნიშნავს კომპრომისების ხელოვნებას. ეს ნიშნავს იმას, რომ სწორედ ეს იქნება გარანტია იმის რომ სამართალდამცავი ორგანოებს ვერავინ ხელში ვერ ჩაიგდებს. პროკურატურას თავის ინტერესებში ვერ გამოიყენებს. აგერ დღეს საერთაშორისო გამჭirrვალობამ განცხადებაც გააკეთა, ხო? და ხედავთ რა ხდება სასამართლოში სასამართლო აი ჩეულებრივი નોტარიუსი გახდა რა ეხლა ჩვენი მხარდამჭერების პროცესები არის დღეში 3 5 7 8 ჩანიშнули დაチェხეს ეს პროცესები ცალცალკე 3 3000 ან ჯარიмас უუწერენ ხალს ეხლა ეს რა ქვია ლაშე ჩხარტიშულს რო 3000 ლარიანს ჯარიмас გამოუწერ მოსამართლე ხო ხო ხარ არ ვიცი ესა გასაცკეპლი მართლა რა გასაცკეპლი ხარ რა უბრალოდ რა იცი რა ადამიანი შემოსავალი არ აქვს ძიმე ვითარებაშია და 3000 ლარიან ჯარიმას ისე უწერენ, აბა ვერ გავიგე, ხა რა ადამიანობა მეტი რა არის, ხო? ჯერ ერთი ჯარიმები, ჯარიმა როგორ უნდა გამოწეროს მოსამართლემ? შემოსავლს მიხედვით რა, ვისი გადახდის შესაძლებლობა შე შესაძლებობა აქვს ამ ადამიანს, რაც მისთვის იქნება საკუთად ძიმე, ასე თქვა, შესაძლებელი. და 3000 ლარიან ჯარიმას რო უწერ ადამიანს, შეمامაც ხონებულო, წადი ხა და შენ შენ ამ ხელახელ ფაში როაკ მოსამართლეს იმან გადაიხადოს. თან ყოველგვარი პқиცებულებების და ყოველგვარი ასე თქვა, პროცესულ პროცედურული ნორმების დარღვევის გარშე. მე სხვა მარტო ის თქვენ პირველად გქומბობთ რომ სტრასბურგისთვის უნდა მოამზადოთ საერთო სარჩელი ყველა ამ ადამიანს როგორც დაzaralebulëbis, именно потому что абсолютнот уканонот хდება ამ ადამიანების დასჯა რა და მე ამას დავაყენე პაუზებოთ ოპოზიციონერებს თქო თქვენ თქვით რომ არგინდათ რომ აი ერთ რაღაც ერთ პიროვნულ მართლობა იყოს იგივე თქვა ერთ-ერთი ახრის სამყაროა სააკაშვილი არის ბოდიში ერთ პიროვნული ვერ იქნება სააკაშვილი საკავჭარედ გამოეხმაურა ამას და თქვა რომ აი მე არასდროს ყოფილვარო ერთ პიროვნულ მართლობა არც ვაპირებ რომ შევიყო და დაიმახსოვროს ხალხის ენერგიას ვერანაირი რაღაც ნუ პერო და რაღაცა ვერ შეაჭერებსო ესე მიმართა მაგ არა ხალხის ენერგიასო ვერაფერი ვერ შეკეთებს აი გული ხება აკ მაინტერესებს თუ რა იკითხება მე ხო ის არავარ კაცო გამარხული მე ჩემი შეხედულება მაინტერესებს მე ჩემი შეხედულება მაქვს რომ კენიაზეთ სააკაშვილი როცა იყო მართლობაში ძინა ხელსუფლებ დროს იყო თუ არა ეს 1.0 მართლობა თუ არა არა მოდით ახლა ყველაფერს თავის სახელი დავარქვათ კი ის იყო გამოკვეთილი მართველი მაგრამ განსხვავებით დღევანდელი ხელისუფლებისგან იმ ხელისუფლებაში არსებობდნენ სხვა ადამიანები ვინც გადაწყვეტებს იღებდნენ მე ეს ხო ყველამ ვიცით რა ხო მართოს სააკაშვილი არ იღებდა გადაწყვეტლებს ხო ეს ხო ნათელია დღეს მითხარით ივანიშვილის გარდა ვინ იყობს გადაწყვეტებას ამ კომპანიაში. აი ერთი კაცი დამისახელეთ, ერთი გეომიღებდა. სააკაშვილი. ოღონდ თუ ხო იყო ბევრი ადამიანი იყო, ვანომერაბიშვილიც იყო, ზურადეიშვილიც იყო, საგარეო მიმართულებით გიგაბოკერია, იყო ბევრი ბევრი ადამიანი იყო. ესე არიყო ხოლმე მართლა ეს ადამიანები დამოუკიდებელი ფიგურები იყვნენ და გადაწყვეტლებებს იღებდნენ. ხო ესეა რა. ხო არ ვთახა შეგით რა შეგით როგორ იყო გადაანახლებული მენავდულა დარმოჩი. შერკააი ხარა არ ვიცით ყველა ვიცით საპრეზიდენტო მართულობა ნიშნავს რომ ერთი პრეზიდენტი არ შეიძლება მას აქვს თავარჯალა უფლება ხო როგორც ეხლა არის ამერიკის შეერთებულ შტატებში მაგალითად თქვენ ეხლა ამერიკის შეერთებულ შტატებში შვამინისტრების სახლები იცით აકે და ვინ არის მთავრობაში შემდგენლობაში არა, იმიტომ რომ გამოქვეყნილით ხო ალბათ სათავო მინისტრის და ასე შემდეგ. არა, სახელმწიფო მინისტრის, იმიტომ რომ ჩვენ საკითხებს ემუშავებს, ხო? კი ბატონო, ეს მესმის, გასაგებია, უბრალოდ აქ საუბარი რა ზიაა. ანუ მე კითხვა მაქვს, რა და რა თვითონ იღებდა თუ არა გადაწყვეტილებას ამაზე? არა, მე გეთქვი ჩემს მაგალითს. აქ საუბარია სახელმწიფო. ნუ, კარგი, ავიღოთ ეს რაღაცა, randomი ადამიანები, ხო, იღებდნენ გადაწყვეტილებას, მაგრამ ეს იყო თუ არა მართლობა, რომელსაც ანუ კონცენტრირებული იყო ხელში დიდი ძალ უფრო და ერთ ხელში, კაი, ორ ხელში არ არის, არის ერთ ხელში არის, ერთ შტოშია ხო? ერთ შტოში, კი ბატონო, იყო კონცენტრაცია. კი ბატონო, ამიტომ არის ჩვენ რეფორმებში თავozoთ ხო? ამიტომ არის ჩვენ თავozoთ სამართალდამსავე ორგანოების რეფორმას, სასამართლო ხელისუფლების რეფორმას, სულიათ ახლებურს, პროკურატურის სისტემის რეფორმას, რომ აღარ მოხდეს კონცენტრაცია ძალაუფლების არავის ხელში, არც პრემიერის ხელში, არც პრეზიდენტის ხელში და არც არავის ხელში, ხო? არ მოხდეს მაგალითად პროკურატურა ფიქრობ, რომ სამნაცილად უნდა გაიყოს, გამოძიების ფუნქცია უნდა გამოეყოს პროკურატურას, აა საპოლიციო ფუნქციები უნდა თვითმართველობებს კენ წავიდეს, ან როგორც არის პატრულის ფუნქცია ასე შემდეგ კრიმინალური პოლიცია უნდა დარჩეს შინაგან საქმეთა სამინისტროში. როგორც ეს ამერიკული მოდელია FBI-იც savkია და მათ შორის კონკურენცია, ხო, როცა შენ ხა წარმოიდგინეთ ხა თქვენ ამერიკაში იყო სისტემა, რომ FBI-იც, ანუ FBI-იც აა ისა, რა ქვია, პატრულიც აა უშიშროებაც ყველაფერი იყოს ერთ залаა უფლებაში თავმოყრილი. რა თქმა უნდა, იქაც འარმოეშებოდა ესე ვთქვათ, ძალიან ძლიერი ხელი და რა დახდება ამის დაშლა? რა თქობა ამის დაშლა, ხო? იმიტომ რომ კონცენტრაცია არ მოხდეს зала უფლების. ჩვენც ამას დავაზობთ და უpro მეティც ამ უცხებების ხელმძღვანელების შერჩევის ახალ მექანიზმს დავაზობთ. ვერა, სადაც ვამობთ რომ შვიდკაციანი უცხოელი მაღალអតორიტეტული პანელი გავაკეთოთ რომლებიც საზოგადოებრივიდან შეរჩევენ towar პროკუროរបាត់, უფრო 3-ი towar პროკურორი գვეყოლება და არა 1 როგორც ეხლა არის ხო? anu მაგალითად ანტიკორუფციული څალყე, სხვა სისხლის სამართლის დანაშაული, څალყე სამოქალაქო დანაშაული, ნუ ნუ სამოქალაქო იქეცცა და ადამიანის უფლებების პროკურორი იქნება څალყე ხო? 3 ტიპის პროკურორი გუ 3 პროკურორი, anu დავშリット პროკურატურის ძალაუფლებას. დღეს რატო უნდა ყველასო პროკურატურაზე აიღო ზეგავლები? ან პროკურატურა არის ყველაფრის გადამწყვეტი რა. გამომძიებლებიც ის არის, სასამართლოში საქმის წარმგენიც ის არის და ჩემი დამჟელიც ის არის და მოსამართლე ზემოქმედებასაც ისახतेს. ამას, ანუ ჩვენ, რა ხეთ როგორ არის, მე რა, სახელების და გვარების წვლილება პრობლემას არ წვლის. სახელები და გვარები იწؤებს მე რა, სხვადასხვა ალუზიებია. პარასპაშიშებს, აი, მაგას ქონ მონებებს. და ეხა როცა სააკაშვილი ესე გაბრაზდა მაგალითად, ხო? და რა ეხა გაბრაზდა უცნაურად, ჟურნალისტები გამოვიდა და თქვა რომ არ იქნება ერთპარელირო მართლა ის ღარიიქნებოდა და გამოვარდა და გამარტყა. აი ეს პიროვნული მართ ხო და არასორია. არა მე დავითანხმე. და რაცა შტაბში შეიძლება რომ მან ვერაფერი ვერ გაიგო, ვერ ისწავლა. არა არა, აი ასე მარტივად ხარ უნდა გამარტყოთ ყველა. აი მე მგონია კარტელად შეხედა მე. თულეც ხარა გავიგე, მაგრამ თქვენ შეხედეთ არა, ნახეთ სააკაშულ მომი ერთი რამე თქვა რომ მე მარტო არ ვიღებდი გადაწყვეტს და მე შე მაგალის გითქვით მერე. აი შენ პირატ მაგალის გითქვი. მე ვიყავი აა სამოქალაქო რეესტრის ხელმძღვანელი ჯერ ერთი სა ჩუღურეთის სამსახურის უფросიდან დაიწყე მუშაობა რა და მართლა კონკურსით მივიედი ეს არის სააკაშვილის პერიოდი 2005 წელი არც პარტიაში ყოფილვარ არასდროს და არავი ყველამიც ის რა ჩემს გარშემო და ناس მოძრაობაშიც სულ ყველამიც ის დავიწቀ მე 23 წლის ბიჭმა დავიწቀ კონკურსის წესით მუშაობა 2005 წლის დასაწყისში 24 წლის გავხდი სამოქალაქო რეჟში მუშაობდი. მე გადავედი სამოქალაქო რეჟის თავჯდომარის მოადგილედ, ვიყავი სამოქალაქო რეჟის თავჯდომარე და ვიყავი იუსტიციის მინისტრის მოადგილე. იუსტიციის პირადობებისაცემიდან დაწყებული, დაბადების მოწმობები, აი დი ბარათები, ბიომეტრიული პასპორტი, იუსტიციის სახლები ყველაფერს ვაკეთებთ და ყველა რაიონში წარმოდგენლობა მყავს და ყველგან ჩვენი ოფისები ყოდა ასე. არა მე რა გვამო, არა ბოდიშით, არც ერთხელ, არც ერთხელ. არა თუ მიხეილ სააკაშვილისგან. ჩემთან ზარი არასდროს არ ყოფილა, რომ გიორგი ან ასე გააკეთე, ან ამ ტენდერში ესე მოიქეცი, ან ეს შენებობა იმას გაამართლებია, ან ესე გააკეთე. ესეთი რამე არ ყოვია. საუბარია პოლიტიკური გადაწყვეტილებები. არა, არა, უკაცრავთ, მე. დღეს ნახეთ რუსია, პოლიტიკური გადაწყვეტილებები. მაგალითად გეტყვით, ხო? აი ხო იცხადდნენ, რომ პირადობის ყალბ მოწმობებს შეჭიდავდნენ, ხო? რატო ვერც ერთი ფაქტი სისტემა სამოქალაქო რეესტრის ისეთია, რომ მონაცემთა ბაზაში დაბეჭდილი დოკუმენტს ვერ დაмалავ. ვერ დაмалავ მონაცემთა ბაზაში. რატო ვერც ერთი, არა, არ ჭირდებოდა საარჩევნოთ, მართლა გამოყენება ჩენი სისტემის იმას შეიძლებაოდა დაჭირებოდა, ნაცმოძრავობა, ასმოქრო არ გამოიყენა. არ მიმიღია მთკი გეუბნებით არც ერთი პოლიტიკური დავალება არ მიმიღია არათუ სააკაშვილისგან არავისგან არ მიმიღია და უფრო მეცო 2008 წელს გიორგი ძალიან დიდი სკანდალი იყო პირადობებთან და შენ არ მიგიღია 2008 წელს არ ერთი წამით არა არა 2008 წელსაც იყავი გეთქვით ხო ოპოზიცია დარბოდა ესეთი ბევრი პირადობის მოწალვი პირადობის მოწალვი არა არა ხალხით არ დარბოდა და ნიცერები და ასე შემდეგ არა არა უკაცრავად ეს იყვნენ რეალური ადამიანები რომლის random-ი მე ათეულის გადმო რეგისტრირება ხარ ხო გადმო რეგისტრირეს მაგრამ ესეც მეგავოჩერი პირდაპირ გეუბნებით კაცო მოსულები იყვნენ მაშინდელი ოპოზიცია ჩემთან რა თུ་გნებავთ მახსოვს კახაკუკა ვაიყო მოსული გარდაცვლილების ამოღებაზე გარდაცვლიო ხო და გარდაცვალებები რომ ამომეღო თქვენ შეგიძლიათ კითხოთ გარდაცვლილები რომ ამომეღო სასაფლავებს ფურათები გადაუღე შენ მათ ანაშრომლებო იმ ხელს ამუშავო ჩავატარეთ რომ ყნარისულებსზე აღარ ყოფილიყო ლაპარაკი იმიტომ რომ განა ვინმე იყენებდა ეს ასეცა უროთ რომ ერთ ბინაში 80 კაცი რო იყო და მე ეს ვიში ამცირა მე ისე მე მოხსენი ჩვენ დროს მოხსენე პარკოს garaში ხო ვარ დარეგისტრირებული მაგრამ არა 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 ჩვენს garaში იყო რეგისტრირებული ديახაც ესე იყო იმიტომ რომ მაგალითად იტალიურ ეზოში იტალიურ ეზოში რომაც დამშამარتبهა შეგვიდა არ კონდა ბინების მიხედვით რეგისტრირებული იყო 150 კაცი მაგრამ ეს კი არნიშნავს რომ ერთი ბინა იყო იტალიურ ეზოში არის 54 საცხოვრებელი საცხოვრისი საბურთალო შეც ის იყო იმიტომ რომ ეს ხო არეული სისტემა ჩავებარეთ არა პირველი ეტაპი ჩვენთვის იყო რომ საერთო პასპორტები შეგვეცვალა 2005 წელს 5 წელს 5 წელს რომ 5 წელს რომ დაიწყეთ რეფორმა ხო 2008 წლამდე იმ პირობებში როცა ინტერნეტი არ იყო არაფერი არ იყო ქვეყანაში მოსახლეობის 60% ស្គონდა საერთო პასპორტები შეცვალე მაგრამ უფრო მეცადეთ თქვენ ამ პირადობის ყალბი მოწმობებიო ხელში ავიღეთო რო ამობთ ხო რაცო არცეთი ყალბი მოწმობა რეალურად არც საქმეში არსა და არ არსებობს იმიტომ ეს ყალბი მოწმობები არ იყო აიყო უბრალოდ მიწა გადო ხა გადმო გამოეწერა ვიღაცამ. ისევე როგორც ოპოზიციაც აკეთებდა მაშინ ამას და მე რა ვქენი, იცით რომ ჩვენ მაშინ გავაკეთეთ კიდე ეს ეს მერა რომ ესე ოპოზიციასაც კონდა ეს ციფრი როგორც კი პერერეგისტრაციების საშოალურ აუდიტორიება გაიზრდებოდა ზომაზე მეტად, უფრო მეცაც გეტყვით, შეიძლება დარგევასაც ვაკეთებდია ამ კუთხით. ჩემ თანამშრომლებს ვეუბნეო, რომ შეისწავლეთ რეალურად ხაროს თუ არა ეს ადამიანი ახალ მისამართზე. ჩვენ კი და თქვათ, რომ არჩემდებში ნაციონალური მოძრაობას არ ეხმარებოდი. გეპიცემ დუ პრომეც გეტყვით არც ერთი სამსახურის უფროსი არ დამნიშნავს არც ერთი პოლიტიკური ხოვნით და თუ გნებავთ დღესაც ჩამოიარეთ სისტემაში და ამის გამო ძალიან ბევრი შეიძლება რაიონულ ორგანიზაციებिसგან ძალიან დიდი წინააღობა იყოს ხოლმე სამოქალაქო რეესტრის ხელმძღვანელებთან მიმართებაში მაგრამ მე შემochondა დაყენებული რა არავინ არერევა ჩვენი სისტემის მუშაობაში კარგი კი ბატონო ماشي ბოლო კითხვას დაგისვით რომ შევაჯამოთ ჩვენი დღევანდელი საუბარი იმიტომ რომ საწინ ბოდიშს ვიქვით საწინააღმდეგო რომ ყופיლიყო ერთი ყალბი პირადობა, მაინც მე რო და მეбеჭდა, ხო? ან ჩემი მითითებით იმას მე დღეს ვიქნებოდი სიხლის სამართლის პასუხისგებაში. დღესაც თქვენი ეთერით მიმმართავ რა, შეისწავლეთ ყველა მასალა და ფაილები. 5 მილიონი დოკუმენტი არის გაცემული, მარტო პირადობა და ბიომეტრიული პასპორტი ჩემი ხელძღვანელობის პერიოდში. ანუ ყველა მოსახლე ხო აქ აღებული და კიდე ზემოდან 2-2 ათཔ་ აღებული. კი, მაგრამ მოდი მაშინ უდა უდავარქვეთ 아마 ერთ პიროვნულს რაც თქვათ არეთახმებით თქვენ. დავარქვათ, არ ვიცი რა ტიპის მართულობაც გიდან ის დავარქვათ. უბრალოდ ასეთ რამეზე თახდები თუ არა რომ იმ ტიპის მართულობა რაც იყო 2004-2018-ში. ხო და. აღარ უნდა იყოს თუ აღარ უნდა განეორდეს. ამაზე თახდები თუ არა? araspori shefaseba mietsa amartvelobis tip's ra miqvit mikitarkhvebit rom arunda ikos iseti martveloba srulat upro metits ამის გადაჭრის მექანიზმიც მაქვს. ანუ ვიცი ეს როგორ უნდა გაკეთდეს რა. პროპორციული სისტემა გავიგე. აა ბოდიშს გიხდი, გარდა პროპორციული სისტემისას სამართალდამცავი ორგანოები როგორ უნდა მოვახდინოთ რეფორმირება, რომ აღარ მოეცეს ძალაუფლება ერთი ადამიანის ხელში, როგორ უნდა მოვახდინოთ იგივე შინაგან საქმეთა ორგანოების რეფორმირება, სასამართლო სისტემის რეფორმირება, რომ ეს თემა ერთხელ და სამუდამოდ დაიხუროს ქვეყანაში. ა ესეც კი გვაქვს და ამ კონცეფციასთან დაკავშირებით მიხეილ სააკაშვი საჯაროც აქვს. თვითონ აქვს ნათქვამი მაგალითად, ხო, პოლიტიკურ დევნაზე ხო გახსნა რატკვა მანასთკვა ხო ის რომ უცხოელი მოსამართლეების შეмадგენლობით მოსამართლეებს სასამართლო სისტემა როგვეკნება პოლიტიკური საქმეების განხილვისთვის რომ მხოლოდ მაშინ მოხდება პოლიტიკური ფიგურების მიმართ შესხლის სამართლის საქმის განხილვა ხო და მარტო ეს რატო გესმის ეხლა რატო ეხლა გაბრზ და ადამიანები ადამიანურად განაწყინდა რომ მართლა ეს არ ყო არ მიმიღე მე მიხეილ საкаაშვილი გულწრფელად გეტყვით იუსტიციის სახლებს გახსნაზე ვნახე პირველად. პირდაპირ კი არა, მე პირადად. ხო, იუსტიციის მინისტრს მოადგილე ვიყავი რა. და ესე არ იყო როგორც დღეს არის ახლა რომ დეპარტამენტის უპროსის კი ბიძინა ივანიშუშ ეკითხება, ყველაფერს რა. იმიტომაა მოშლილი სისტემა. თქვენ მიყარით მეორე და მესამე ადამიანი ვინ იღებს გადაწყვეტებას? დღეს საქართველოსში. აი, gaharia მაგალითად იღებს რამე გადაწყვეტებას? არ ვიცი. როგორც ხა მე თქვენი ხელისუბლებს არ ვიცოდი ადეიშვილი რას იძებდა და ახლა ადეიშვილი თუ არის თუ არა და მე რა ვიცი თუ არის თუ არა. არ ვიცოდი, ფიგურა კი არ ვიცოდი კი არა, მაგრამ შიგით როგორია განაწილებული ხა უბრალო მასილებები ეს ნუ მეუბრებიან ჩვენ არ ვიცოდით ჩვენ ვიცოდით რომ ხა კი ადეეშვილი ძლიერი ფიгура იყო ვანომერაბიშვილი ძლიერი ფიгураა აი ماشي ხანაერად გეტყვით მაგრამ ძლიერი ფიгура გამისახელი დღეს მიჩნდება ხა შეგდით ვინ როგორი იღებდა რა გაცხეთ და თახვიერაა აი თქვენი აზრით ღარიბაშვილი ძლიერი ფიгураა ნუ ერთ დროს იყო მაგრამ დღე დღეს სოთა რთულია მაგრამ აი ماشي შინაგანაცაც და მის და გვარი დამაუწყა რა გვარია ძლიერი ფიгураა თუმცა ასე იყო სვათაშორის ძინახერცულებს დროსაც gaharia როცა შინაგან საქმეთა მინისტრი იყო ძლიერი ფიგურა იყო დამეთანხმეთ ალბათ არის ყო სუსტი ფიგურა, მაგრამ ზლიერი ფიგურაც სტაბილება სწოვდა. როცა გადავიდა პრემიერი, ხო, ნუ ფაქტობრივად ვერა, ვერაფერს ვერ გაკაჭა. მაგრამ მანომერავიშვილსაც ასე დაემართა. მოდი ვაღიაროთ, როცა შენ გასაკუთრად სამინისტრო იყო ის ზლიერი ფიგურა იყო და პრემიერად ვერ გაკაჭა. მენიხანი იყო პრემიერი. ვერც ვანომერავიშვილს გაკაჭა პრემიერი. ერთი თვე იყო ვანომერავიშვილის პრემიერი. რამდენი ხანი იყო? ხო, ახლა როგორ არა, მაგასაც მნიშვნელობა აქვს. აი, ყო ნუ ისეთი ვერ იყო რა, რომ. რამდენი ხანი იყო? აი, მართლა. ა ზუსტად არ მახსოვს რამდენი. მან გავიგეთ ეხლა ჩვენ მანომერავიშვილმა გაკა რაც შინაგან საქმეთა მინისტრია, არ ვიცი. ეს საიდან ვიცი? აი, ნახეთ. რაც იყო პრემიერი, ხა ერთი თვე პატოლური წეყა. აკანია პარტიული ო ნომერავიშული მიყავდა, ხო? თავარი ფიგური ხა სხვა თემაა, იგივე. სხვა თემაა. შინაგან საქმეთა და ასე შემდეგ, მაგრამ კიდე ერთხელ მომწერე. მე მარტივ რაღაცას ვამ ამ რვა წელიწადმა ერთი ჯლიერი ფიგურაც კი ვერ წა ჯლიერზე შეཐახტეთ ერმინზე ვერ წარმოშვა ქართული ოსნების პერიოდი მე გუცველად გეთავეთ ახლა ესე იგი გედი თოფაზე გამოვიდა და იძახის რომ მონები მონებად იქცნენ ხო ქართული ოსნების არომატგმენები მეპითეტებიც დავიღალეთ ხო იმდენი ეპითეტია უკვე ქართულ ოსნებაზე მოგონილი ამიტომ ამოცورا თავიში თავი ქართულ მოოსნებამდე როგორი შოუა ორია ვიმბოდი აა დამარცხდება. მე გეტყვით ახლა პირდაპირ გეუბნებით რომ ჩვენ გაერტიანება არის. თავ არის შემდგენელი ნაწილი მომავალი ხელისუფლების. ეს ესეა. მაგრამ ვერ იქნება, მაგრამ იმიტომ იგივე გედი ამბავთო არც მიშა არ გიზი. გიბატონო, არა, მიშა არ არის ჩვენ გაერტიანება მხოლოდ რა? მაგალითად ახლა შემდეგ ის თუ არის დარწმუნებული რომ ამას იტყვის. არც მიშა არ გიზი. ხო, რო ვიგეთო მიშა არ არის და ეხლა რაც მეც იძახებენ ოპოზიციურად განწყობილი ადამიანები იმას რომ გინდა თუ არა მიშა არის, რომ მათთვის ურტულია, იმიტომ თვითონაც ხო ხედავს. მაგალითად საერთო შეხვედრებზე რო უვიარდა არც მიშა ზის იქ და სარო მინარჟი ვშედვართ ჩვენ მე ყველა კიაში ჩადის მიშასთან რა მე აი кай ჩავიდა მიშასთან ერთად მე აი მითხარით ეხლა საპროტესტო ორგანიზებებში დაგეგმოში იყო მიშა ვესა რაქუა მიხეილ სააკაშვილი ჩართული თუ რამეში ხელი შეუშალავ იმას ეხლა არ არის რა რისი აი ამ გაერთიანებული ოპოზიციი მიშა იცით რატოა ააა ბოდიშს გიქვით მიშა ლიდერი იქნება მანა სანამ ამ კონკრეტულში არ შეგვს ორი ადამიანი, ამას თვალი უნდა გავუსვროთ. მიხილსა ახაშული, ვინც მოიგო არჩევნები და ბიძინა ივანიშვილი, ვინც მოიგო არჩევნები და შესვალ ახალ ხელისუფლებას, მათი ლიდერობით. სანამ კიდევ ერთხელ არ შეიწულება ხელისუფლება, ახალი ლიდერები მათი რანგის ვერ წარმოეშობა, მერე. და როგორც ვქვია, შეიწულება ხელისუფლება, ვისი ლიდერობითაც შეიწულება ის, იმ რანგი შეიძლება, დამიჯერეთ. მიხეილ სააკაშვილს დღეს ეს რანგი აქვს, ის 10 წელი სააკაშვილის ლიდერობით მიდიხართ არჩევნებზე. არ მიდიო, აი, მარკეტახმები, აბსოლუტურად არ 겠다ხდები. მე არ მიდივარ, როგორც გრიგოლ ვაშაძის საპრეზიდენტო არჩევნებზე, მიხეილ სააკაშვილის ლიდერობით არ მივდიოდი, მე მივდიოდი მიხეილ გრიგოლ ვაშაძის ლიდერობით. იმიტომ რომ ის იყო საპრეზიდენტო კანდიდატი და მიუხედავად აი ესეთი განცხადებებისა რომელსაც ჩვენი ოპონენტები აკეთებდნენ ჩვენ მოსახლეობის 40% დავარწმუნეთ ამაში და მათ დაიჯერეს რომ გრიგოლვაშა ძე იყო ის თავარი კანდიდატი ვისაც ხმას აძლევდნენ მიხტვით რაში ახლა გასაგებია კი ბატონო მადლობა განცხადებისთვის ახლა ეს მინდა გქუდა ასე იქნება ბოდიშსად დავასრულებ რომ ასე იქნება 2020 წელსაც თუ მიხეილ სააკაშვილის ლიდერობით კი არ მივიდივართ ამ პროცესში. მიხეილ სააკაშვილი مخარშულჭებს ამ გარEntityTypeს და ეს მე ვფიქრობ, რომ ძალიან მშროლოვანია. თუ ვინმეს აქვს გამოცდილება, მათ შორის საქმის კეთების კუთხეში. მას აქვს, მაგრამ ლიდერი და ლიდერები ამ პროცესში იქნება შევები და ამას თვალი უნდა გაუწოთ. კი ბატონო, ნახავთ ეს საერთო პროცესში განხორციელდება. გიორგი ვაშაძე იყო ჩვენ ისტორიად დაგ და ყველა ამის შემდეგ ახახუკუკაა თავის მხრივ საქართველოს ლიდერი იქნება ჩვენ ისტორიად.